ცენტრალური საარჩევნო კომისია ახალგაზრდობის სააგენტოსთან ერთად აგრძელებს შეხვედრების სერიას მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ გვაქვს პატივი ახლა ვიმყოფებით ზესტაფონში, სადაც ახალგაზრდებს ვესაუბრებით სხვადასხვა საარჩევნო პროცესს. უმნიშვნელოვანესია ეს შეხვედრები, იმიტომ რომ ახალგაზრდებს უნდა ჰქონდეთ ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაცია ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს პროცესებთან დაკავშირებით. ამასთან არ დაგვავიწყდეს, რომ ეს ახალგაზრდები ხვალდაზე იქნებიან ამორჩევლები და მათი აქტიური მოქალაქეობა აუცილებელია ქვეყნის მომავლისთვის. დღეს ზესტაფონელ ახალგაზრდებს ჰქონდათ უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის პირველი პირებისგან მიიღოთ ის ინფორმაცია, თუ როგორ მუშაობს საარჩევნო ადმინისტრაცია, როგორ ხდება ზოგადად არჩევნების ორგანიზება და იმ ტექნოლოგიების შესახებ, რა ტექნოლოგიებითაც ხდება არჩევნების ჩატარება ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა მადლობა გადავუხადო შეხვედრის ორგანიზატორებს, რამე თუ მსგავსი შეხვედრები ხელს უწყობს ერთის მხრივ საარჩევნო ადმინისტრაციასა და მომრჩევლებს შორის და მათ შორის პოტენციურ მომრჩევლებს შორის კომუნიკაციის დამყარებას და ურთიერთკავშირს. ახალგაზრდობის სააგენტოს ინიციატივითა და მერიის მხარდაჭერით ზესტაფონის ახალგაზრდულ ჰაბში გაიმართა საინფორმაციო სახის შეხვედრა ცესკოს ორგანიზებით. ამ პროცესში ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა გაცნობოდნენ ისეთი სახის ინფორმაციას, როგორც არის არჩევნების დანიშნულება და ამ პროცესში ახალგაზრდების ჩართულობა, ასევე არჩევნების ორგანიზება და დეზინფორმაციის გავლენა უშუალოდ ამ პროცესზე. ვფიქრობ, ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით ამ ასაკში მსგავსი სახის ინფორმაციის მიწოდება მნიშვნელოვან როლს ითამაშებს მათ საარჩევნო გადაწყვეტილებაზე. ტერიტორიული პრინციპით რეგისტრაცია წელს პირველად ხორციელდება, თუმცა როგორც ამბობენ, მასში კორექტირებაც შეიძლება მოხდეს. მოგვიანებით ასევე შესაძლებელი იქნება მობილობაც. სამინისტრო მშობლებს მოუწოდებს ყურადღებით გაეცნონ რეგისტრაციის ვადებსა და პირობებს, რათა ბავშვის სკოლაში შეყვანა დროულად და შეუფერხებლად შეძლონ. კვალიდან დაიწყება რეგისტრაციები და ეს საპილოტო რეჟიმში იქნება მხოლოდ 12 ქალაქში. რეგისტრაციების ნაწილში დადარება ხდება 2026 წლის 15 აპრილის მდგომარეობით სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ მოწოდებული საცხოვრებელი ადგილის პრინციპის მიხედვით. მოგეხსენებათ, რომ ყველაზე დიდი გამოწვევები დიდ ქალაქში აქვს რეგისტრაციების ნაწილს, ამიტომ ამ მიმართულებით ვნახავთ რა შედეგები გვექნება და საჭიროების შემთხვევაში შეიძლება გარკვეული ტიპის კორექტირება სამომავლოდ განიცადოს. სამინისტროს საიტებზე, მათ შორის სამინისტროს ემისის ბაზაზე არის კონკრეტული ინსტრუქციები, რეგისტრაციები ხაზგასმით გვინდა უთხრათ მშობლებს, რომ არის სრულიად უფასო, ამიტომ მათ შეუძლიათ ყოველგვარი დამატებითი მხარდაჭერის გარეშე თავისუფლად შეძლონ ბავშვების რეგისტრაცია. ყველას რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურვებ. მე ვარ დათა კობახიძე, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე. აღნიშნულ მონაკვეთზე მიმდინარეობს საინტერული ჭრა, რაც ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას წარმოადგენს ტყის გაჯანსაღების კუთხით. საინტერული ჭრა თავის თავში გულისხმობს დაავადებული ხე-ტყის მოჭრას, რათა არ მოხდეს მავნებლების უფრო ფართოდ გავრცელება და სხვა ხეების დაზიანებაც. აღნიშნული ღონისძიება უმნიშვნელოვანესია ტყის გაჯანსაღების კუთხით. საინტერული მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის გარდა დაგეგმილი და მიმდინარე ჭრისა მიმდინარეობს ასევე ფერომონიანი მწერსაჭერების დაკიდება, რაც გვეხმარება მონიტორინგში, რათა ვაკონტროლოთ მავნებლების პოპულაციის რიცხოვნობა, ყოველწლიურად მათი დინამიკა და შესაბამისად დავგეგმოთ ღონისძიებები. ღონისძიებები შესაძლოა იყოს როგორც უშუალოდ ჭრის კუთხით, ასევე შეიძლება იყოს მავნებლების მიზიდვის და შემდგომში განადგურების კუთხითაც. საინტერული ჭრის პროცესში გარდა მოჭრისა შემდეგ მიმდინარეობს კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებები, რაც გულისხმობს გარკვეულწილად დამუშავებას ქიმიური პრეპარატებით მოჭრილი მორების, რათა არ მოხდეს უკვე მოჭრილი ხემცენარისგან დაავადების და მავნებლის გავრცელება. ყოველდილით მოვდივარ აქ და ვტკბები ამ ულამაზესი ხედებით. შეხედეთ, რა სილამაზია. მეტი რა უნდა ინატროს ცოცხალმა ადამიანმა. სოფელში ცხოვრება რთულია, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესოა. მიყვარს სოფელი, მისი ყველაფერი ბუნება, საქმე, ეს ყველაფერს მაკეთებინებს სიყვარული. ჩვენთან ბევრია ემიგრაციაში წასული ქალი, მოუწია არ იყო მეტი შესაძლებლობა და წავიდნენ ოჯახებს არჩენენ. რა კარგი იქნება თუ დაბრუნდებიან, აი მეზობელიც უკვე ნაკლები ყავს კუთხეში, ვერც გავდივართ. აღარ არის ესეთი ჟრიამული ადრე რომ იყო.
ზაფხულობით ბავშვები რო ჩამოდიან ხოლმე, გვიხარია, რა ვიცი, ისე ვართ ზამთარში და შემოდგომის პირში უკვე მიყუჩდება სოფელიც, მოიწყენს, მაგრამ მე ვცდილობ რაღაცნაირად თუ გინდა ჩემი პატარა ვიდეოებით, პატარა მონოლოგებით ვანახებ სოფელი თუ რა კარგია. ლამაზია და კომენტარებში რაც წერე, რაც მიხარია ძალიან, რომ აქ სურვილი აქვს სოფელში დაბრუნდნენ და იცხოვრონ. ზოგს არ აქვს სოფელი, უნდა ძალიან რო გქონდეთ. ბევრმა მომწერა, რომ აი თქვენთან ახლოს ხომ არ იყიდება სახლი, რომ გადმოვიდე და ვიცხოვრეთ, უნდა შენს მეზობლად, რაც ახარებს ძალიან. საზანო დიდი სოფელია მართლაც. სოფელი დიდია, მაგრამ ბევრი მიტოვებული სახლი არის. გაყიდვით არ ყიდია. დაკეტილებია, ზოგი ნასახლარები გახდა უკვე და რომ ხედავ ძალიან გული მწყდება ამ ყველაფერზე. ახალგაზრდობას ნაკლებად უნდა სოფელი. ეს შრომა სოფლის საქმეები უკვე ეხამუშებათ, არც მოწონთ. ჩემი ყოველი დღე ასეთია, ავდგები ფეხს გაუყრე შავკალოში, პირს ვიბან, საქონელი, შემდეგ გარეთ საქმე, ძირითადად სოფელში ჯერ გარეთ საქმეს ვილევ და შემდეგ შემოვდივარ სახლში და ვხედავთ სახლის საქმეებს. მithumetes პატარა ბავშვები თუ ყავს, მათ საჭმელი, რა ვიცი. საქმე ბევრია. თავარია იყოს ჯანმრთელობა. სოფელში ცხოვრება მიუხედავად იმისა, რომ ძიმი არის, სახალისოც არის ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ იწყებს ჯანმრთელობა ხელს, სოფლის სიყვარული, ამ საქმეების სიყვარული და რა ვიცი. ეს მაძლებინებს. ბევრი ჩალა მიკონია, მარტოც დამიჩერგილებია. თივის პრესებიც მარტო, ტრაქტორის და ტრავა მაქვს ტრაქტორის და კაჭკის, მეტის არაფრის. რა ვიცი, მიყვარს ეს ტექნიკა. ჩემი ქმარი პირდება ტრავის სასაღებად გატარება. ისი თქმა გინდა ადამიანებისთვის. დღეს რა აკლია ჩვენ საზოგადოებას? ერთმანეთის სიყვარული აკლია. ვიტყოდი. გვაკლია ერთმანეთის სიყვარული, აღარ არის მისვლა, მოსვლა, ნათესავების, რა ვიცი. გვერიდება რომ შეწუხდება და ვერ მივართ. ნამდვილად არ შევწუხდები, ყველა სტუმარის თუ გინდათ უცხო იყოს, თუ გინდა შინაური, მიხარია ძალიან. ხაჭაპურების ხობა არ მეზარება. ეგ რაც გამომდის, ეგ არის. და იმასაც ვიტყვი, რომ სახლის საქმეებზე მეტად მიყვარს გარეთ საქმეების კეთება. თუ გინდათ აი საქონელი ბოსერში რო შევდივარ, ფსიქოლოგურად ვისვენებ. ასე რომ რაღაცების კეთება გამომდის, პატარა მაკეტების კეთება, მაგალითად სკოლაში გავაკეთე ნოდარ-დუმბაძის პატარა ქოხი და მებებია და ილიკო და ილარიონის ილუსტრაციები გავაკეთე პატარა და პროექტი ჰქონდათ ხო და კი მოეწონათ და კი გაიმარჯვეს. შარშან გავაკეთე ბეტონისგან გამოდირმე ფიგურები, ზოგი გამომივიდა, ზოგი არა. პატარა სახლის მაკეტიც მაქვს გაკეთებული. მიყვარს ასეთ რაღაცები, დრო არ მაქვს სამწუხაროდ. თორემ კიდევ ბევრი რაღაცის გაკეთება შემიძლია. ო დიპლომი არ მაქვს. 12 კლასს დავამთავრე. შემდეგ მათემატიკაში ჩავიჭერე ეროვნულზე. ფარმაცევტიულზე სწავლობდი, რა დროსაც მომაკითხა ვაჟ ბატონმა. და მოხდა მერე ჩვენი შეუღლება. ყავს ორი ვაჟი. და რა ვიცი, მინდა რომ გაიზარდნენ ქართველი მამულიშვილები, უყვარდეთ სოფელი. სოფელს დღეს ბევრი რამე სჭირდება, ბევრია გასაკეთებელი, მაგალითად ჩემთან გზა არ არის. არ გვაქვს ბაღი, კერძო სახლში არიან ახლა ბავშვები და ისეთი კომფორტი არ აქვთ, როგორიც უნდა გქონდეთ. არ არის ამბულატორია სამწუხაროდ, ჩვენ მოხუცებს და პენსიონერ მოხუცებს უწევთ ქალაქში წასვლა. რა ვიცი, პრობლემები ბევრია, იოლი ნამდვილად არ არის. მე ისე ვსაუბრობ, იოლად ვიღებ ხალხს გონია, რომ იოლია სოფელში ცხოვრება, მაგრამ ძალიან ძნელია. ხანდახან მეც ისე მიჭირს ხოლმე, ხელსაც კი ვიქნებ, არ მინდა, არ ძროხები არაფერი, მაგრამ შემდეგ ისევ ჩემთან შემოვძახე. მიყვარს სოფელი. ქალაქში ნამდვილად ვერ წავალ და ვერ გავჩერდები დღის გადმოსახედით. რა ვიცი. თუ სოფელს მიექცევა დიდი ყურადღება, გამიხარდება, თუ წასულებიც ბევრი დაბრუნდებიან, ჩემზე ბედნიერი ალბათ ადამიანი არ იქნება. დასულებინც არიან და ჩამოდიან, ესე მიხარია, რომ რა ვიცი. ადამიანის დანახვა გვიხარია, ასე რომ ვთქვათ.
ახალგაზრდებს.